Hey, Mogus Salmavit, megabrebo! I pirvelat unda ktkhovot chem streamze rom bolonde ukurot megobrebo am streams da aseve tu ukve streamis shemdeg es video devs da ukurebt ekhla videos dadebul videos zalyan didi tkhovna maks ukurat bolonde radgan qvelaze magar momentebs gamotovebt kholme ra da marto 2 tsut 3 tsuts ukurebt da vsya mets agar ukurebt amiton zalyan didi tkhovna maks bolonde ukuret. Კარგით, მეგობრებო. დღეს მე ვთამაშობ Minecraft-ს. ეს თამაში ძალიან მიყვარს, აი თავიდანვე მიყვარდა. უბრალოდ ხშირად ვერ ვთამაშობ ამ თამაშს. და აი ახლა დიდი ხნის შემდეგ გადავწყვიტე მეთამაშა და ვნახავ ახლა რა არის სიახლეები ამ თამაში, რადგან თქვენ სავარაუდოდ ხშირად თამაშობთ ამ თამაშს და იცით რა სიახლეები არის, მაგრამ მე არ ვიცი სამწუხაროდ. აქედან გამომდინარე, ერთად ახლა თან ჩატს უყურებ, თუ რამე დამეხმარეთ თქვენს, თუ რამე ვერ გავიგე, ახალი რაღაც თუ იქნა ისეთი. მაგრამ მე მგონი გავარკვევ ყველაფერს და ჩემი მიზანი არის დღეს, რომ მე Minecraft-ში ნუ პირველ რიგში გადავრჩე, არ მომკლა ზომბებმა, კრიპერებმა და რა ვიცი სხვადასხვა ურჩხულებმა და შემდეგ ავიშენო სახლი და რაღაც დავსახდე. ნახოთ, თუ გამოვიდა დღევანდელი სტრიმი და დააგროვა ძალიან ბევრი ლაიკი, მოწონება, მაგ შემთხვევაში მე აუცილებლად გადავიღებ მეორე ნაწილს და გავაგრძელებ და გავაგრძელებ სერიებად იქნება ეს. კარგით, აბა, კარგი, კარგ სასიამოვნო ყურებას გისურვებთ, მეგობრებო, დავიწყოთ. მოკლედ, შევქნათ ახალი სამყარო. ვქნი საერთოდ, აი პირველად ვქნი ახლა აქ თქვენთან ერთად შევქნათ შოთალენდი. შოთალენდ. აი ასე დავარქვათ. იყოს ასეთი სახელი და მეტი მე მგონი არაფერს არ შევცვლი ამ თამაში. კარგი, დავიწყოთ, დავიწყოთ. არ გვაინტერესებს ეს თამაში, მეგობრებო, ვიყიდე Microsoft-იდან უშუალოდ. ვიყიდე რა ვიცი, ნახოთ, ნახოთ. იმედია მომეწონება. პირდაპირ უდაბნოში აღმოჩნდით. კარგით, ნახოთ, დავათვალია რომ და რა ხდება. რა ხდება? იმედია არ ჭადავს ხო მეგობრებო თქვენთან და კარგად ჩანს ყველაფერი. მე ვხედავ რომ ყველაფერი კარგად ჩანს. ეს ძალიან კარგია. ეხლა ჩვენ მოვიპოვოთ რაც შეიძლება მეტი მასალა და ну, პირველ რიგში ხეები გჭირდება აუცილებლად და შემდეგ გადავიდეთ იქეთ უდაბნოში. გადავხედოთ რა ხდება უდაბნოში. მოდით ისე ეს ქვიშა მინა რო გავაკეთო, მე პანჯარას გავაკეთებ და ასე შემდეგ, ამიტომ აუცილებლად დამჭირდება სილა, ქვიშა, რავი რა. ყველაფერი კი დამჭირდება, მეგობრებო. იმიტომ რომ ძალიან დიდი გეგმები მაქვს Minecraft-ში დღეს მე. აბა ნახოთ რა გამოგვივა. მოვიპოვოთ ხე. შემდეგ გავაკეთოთ ფიცრები და რა ვიცი, რაღაცა გამოგვივა, ხო? ისე ხელით არ ჯობია რომ ამტრიო ეს. კარგით, კარგით. მე მგონი კარგად მივდივართ, ხო? ჯერჯერობით კარგად და იმედია ჯერჯერობით არ გამდება. არა, ჯერჯერობით სავარაუდოდ არ დაგამდება. აქედან გამომდინარე, მოვიპოვოთ ხეები და მოვასწროთ დაღამებამდე. მე. თუ ყველაფერი კარგად ჩაივლის და ჩვენ მოვიპოვოთ ხეს დაღამებამდე, საკმარის ხეს, აი იქ დავიმალები სადმე. ძალიან კარგი ადგილია, თუმცა უდაბნო მაინდამაინც არ მიყვარს, რა ვიცი, მეგობრებო, თქვენ გიყვართ უდაბნო? მე იმდენად არ მიყვარს. სტრიმი დაიდება, კი, PUBG პლეერი მეკითხება თუ დაიდებაო? კი, მეგობა, რომ დაიდება, აუცილებლად ყველა სტრიმი იდება ჩემს არხზე. მე მიხარია, როდესაც ეს წრებით უშუალოდ სტრიმს, რადგან პირველები ხართ შემდეგ და თქვენ უკვე ნანახი გეკნებათ ეს ყველაფერი და შეიძლება ისეთი მაგარი რაღაც მოხდეს, რომ რა ვიცი, არც წარმოგვიდგენია. კარგით. ისე ეს გოჭუნა ღორუნა და გოჭუნა კი მეწოდება, მაგრამ საჭმელი რომ მოგშირდეს დაგჭირდება. რა ვარი ჩასრიალდა. კარგით, კარგით, მეგობრებო. მე მგონი მოდით ახლა ჩვენ შევიდეთ აი აქ, ამას გავთიშავ, ასე ჯობია. რაები გვაქვს? ხო, კაი. დავიწყოთ ახლა შექმნა, მეგობრებო. პირველ რიგში შევქნათ დაზგა, ხომ ასეა.
ახლავე მეგობრებო, ახლავე, ოპა, ოპა, რაღაცებს ბოდიალობ ახლავე, ხო? კი ბატონო, რატო არ მეტყვით მერე რომ ბოდიალობ რაღაცას? დასგა შოქმენი. და ახლა მოდით მაინც ჯოხები გავამზადოთ. იყოს მაინც ეგდო ჯოხები, ხო? ჯოხები სულ არის მეგობრებო საჭირო. მე თუმ მკითხავთ, აი სულ არის საჭირო. ახლა კი გავამზადოთ, მოდით წერაქვი გვინდა, ხო? ორი ცალი წერაქვი იყოს. თუ ერთი ცალი იყოს და მე ქვის წერაქვს დავამზადებ. კარგით. შევდგეთ ახლა საქმეს, ეს ავიღოთ. აი იქ ლავასთან არის საინტერესო რაღაც, ავიღოთ მეგობრებო, ლავასთან მოვაგროვებ ამას. რა იცი რაში გამოგვადგება? ოპა, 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 ოღონ ლავაში არ ჩავარდა, გეხვერწები რა. აი გეხვერწები. ოპ. ლავაში ჩავარდა. კარგით, არა უშავს. არა უშავს მეგობრებო, ყველაფერი კარგად იქნება. აი გავიდეთ, ავიდეთ. აქ ხوار არამე საინტერესო ჩვენთვის. აქ მოვიპოვოთ. იქნება რაღაც საინტერესოსაც წავაწყდეთ, იქნება და წავაწყდეთ. ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ხედავ ისეთ საინტერესოს, მეგობრებო. რა ვიცი, თქვენ თუ დაინახოთ, ეგრევე დაიყვირეთ. ჰეი, შოთა, შოთა, ასე დაიყვირეთ. ან უფრო ხმამაღლა. ოპოპოპო, რა ვარი ჩამოხტე. კარგით. აი იქ რაღაც საინტერესო იყო და ამიტომ წავიდეთ, ის საინტერესო ადგილი ნახოთ და ვათვალიეროთ რა ხდება. იქნება და რაღაც ისეთი მაგარი ვიპოვოთ. აი, იქ ხედავთ რა მაგარი რაღაცაა, მოიცა, აქედან წყალში თუ ჩავხტები. უჰუ! რა ვარი ჩავყინა? ასე ვიცოდები ზია ცურვა, ნახდათ. ოპა, ოპა, ამერიკა, ევროპა, არა, ცურვა ისე ვიცი, ცოტა ვიცი, მეგობრებო. Ну, რო გითხრა ძალიან მაგრად არა. შოთა უკანო, რა იყო? უკან რა იყო, არ ვიცი. რატო მითხრა უკანა? უკან, უკან, უკანა. კაი, აი მივდივართ ახლა აგერ. უჰ. ეს რამხელა პაპირუსი აქ თუ რა შეძახიან ამას? არ ვიცი მეგობრებო, თქვენ დამწერეთ, აბა რა ქვია ამას? ეს კაქტუსია. აი ეს არის კაქტუსი, ეს ვიცი. ის ვერ ხო, ну პაპირ. ვაუ, აქ მე მგონი სოფელია მეგობრებო. ვიღაცების სოფელია. მე როდესაც ვთამაშობდი ამ თამაშს, თავის დროზე, აი ახალი შექმნილი იყო ეს თამაში, მაშინ აი ასეთი რაღაც უდაბნოში არ გხვდებოდა. ეხლა კი გხვდება. ამით მეგობრებო, პურს დავამზადებთ და გვექნება პური. ესე კარგი ადგილია, აი უდაბნო რო არ იყოს, დასასახლებლად მშვენიერი არის. ეს ობობის ქსელი გამოგვადგება რაღაცისთვის, ხო მეგობრებო, როგორც ვიცი. რაღაცეებისთვის გამოგვადგება, მაგრამ არ იმტრევა. კაი, თუ არ იმტრევა, არც გვინდა, არც დავამტრევთ. ეს დავანგრიოთ ახლა. დავანგრიოთ. აი ასე. PUBG გადაიღე ხოლმე. PUBG პლეიერი მეუბნება. კი, მეგობა, რომ გადავიღებ, რა თქმა უნდა, ყველაფერი იქნება, ყველაფერი. ოღონ ცოტა ხანი დრომ ჭირდება, რომ განვითარდე მაგდონემდე, რომ PUBG-ები და BB-ები და ისინი ჩავწერო. აბისწინად კი ვითამაშე ისა, უბრალოდ უხმო იყო. რა ვიცი, გაქვს ნანახი თუ არა, მეგობარო. ეს ახლა მე ვესაუბრები ადამიანს, რომელიც წერს ჩატში სტრიმის დროს, ამიტომ სტრიმები არ გამოტოვოთ და სტრიმი რომ არ გამოტოვოთ. ვაუ, რამდენი პურია. სტრიმი რომ არ გამოტოვოთ, მეგობრებო, ჯინგლ ბელს დააჭერეთ აუცილებლად და არც ერთ შემთხვევაში არ გამოტოვებთ ჩემს სტრიმებს. ამდენი ეს რა თმინდა. ისე საზამთროს კი გავს, მაგრამ ისე რატო უნდა შევკნათ? ამას ავიღებ, ა? მეგობრებო, რა სიტყვი თქვენ? ავიღოთ, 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 ავიღოთ. ჯინგლ ბელ, ჯინგლ ბელს, ანუ ზარის ღილაკს დააჭერეთ, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, მეგობრებო, და თქვენ არასდროს აღარ გამოტოვებთ ჩემს სტრიმებს. საწავიდეთ მეგობრებო. მე მგონი, გზა უნდა გავაგრძელო. აი იქ რაღაც ძალიან საინტერესო არის, ა? მეგობრებო, რა სიტყვი თქვენ? იქ არ მინახავს. აი იქ ნახდათ არ მინახავს რა ხდება. აქედან იმედია წყალში ჩავხტები. არა, წყალში ვერ ჩავხტე, მაგრამ აი ახლა ჩავხტე. არა უშავს. აი გავაგრძელო ჩვენი გზა. აქ რა არის? აქ იმედია რამე საინტერესო არის, არაფერიც არა. კარგით,
იმედია ჯერ არ დაღამდება მეგობრებო და ჩვენ მოვასწრებთ აი იმ ადგილის მონახულებას. აი იქ რაღაც რო ჩანს, რა ვიცი, თუ იცით თქვენ მეგობრებო რა არის ის? მითხარით, აბა ჩატში დამიწერეთ. აჰა. წადი, წადიო, ყველა მეუბნება. შოთა PUBG არა, Minecraft-ი. აჰა, Minecraft-ი თამაშეო? აი, ბატონო, Minecraft-ს ვითამაშებ, მეგობარო. რა უცნაური ეს PUBG პლეიერი მეუბნება, რომ ითამაშა Minecraft-იო. ამ დროს PUBG-ს უნდა მეუბნებოდეს ითამაშაო, მაგრამ აი ასე, მეგობრებო. Ну, ეტყობა უყვარს ადამიანს, რა ქნას, უყვარს ის თამაშიც უყვარს, ესეც უყვარს და ყველა თამაში ალბათ უყვარს. როგორც მე მიყვარს, მეგობრებო. ვაგრძელებთ თამაშს, ვაგრძელებთ, მივდივარ, ეხლა მივდივარ აი იქ რაღაც რომ არის, აი შავი. იმედია აი იქ მივალ. ეს რა არის? მეგობრებო, მე მგონი აი ერთხელ მაქვს სტრიმი განაკეთები და აი იგივე ადგილზე მოხდი ეხლაც. მე მგონი, მეგობრებო, აი თუ არა. არა. ოუ, იქ ზომბია. და მე მგონი ძალიან ბევრი ურჩხულები არიან იქ. გამოდები ძია შენ. მზის აღარ გეშინია? ამას ხუდი ახურია. ესეც არის ყვადრე ბიჭო. რა ის ხუდი და რა ის ასეთი რაღაცები? არ ხტება, უკავი ხარ? აჰა. ხუდიც ვიპოვეთ და ვიხუროთ შენი ხუდი. შენიერია. აქ ახლა ავალ მეგობრებო, დავათვალიერებ, აქაც ზომბინიო არის. ოპა. მოდი აქ. მოდი. აი შენ კი დაიწვევი. ჩამოდი, მეგობრებო, ჩამოდი. ოპა, ვისა და არ შე. გამოდი ბიჭო, ვისა, რატომ იყან? ოპა, ხამდება ამზეც ჩადის, ე ბიჭო, დროზე დაიწვით. აჰა, შო, დაიწვა. აი ეს რა არის? რაღაც ამ კუბიკმა დამაინტერესა მეგობრებო, ამ ბლოკმა. ოჰოი! რა მოხდა? აუ შეხედეთ რა. ვახ, რა მოხდა ეს? საჩავარდი მეგობრებო. რა იყო ეს? ვახ! აუ ეს რა იყო ბიჭო? მაგრამ მე მგონი იმ ადგილზე ვარ ხო? სადაც ვიყავი, დაეცა, იქნება მივიდე იმ ადგილზე, ა? მივალ, მეგობრებო, ვითომ. მე მგონი მივალ. ძალიან საინტერესო ადგილი იყო. აი ის ნახდათ არისო, მე როდესაც ადრე ვთამაშობდი Minecraft-ს, ის ადგილი არისო, დამიჯერებ თუ არა. აი, მივაგენ იმ ადგილს, ახლა მივალ. იმედია მივასწრებ და იმედია იქ ზომბები ძალიან ბევრი არ გაჩნდება და მე გადავრჩები იქ. ჩემი ნივთები დამხვდება, ვითომ? რა სიტყვით თქვენ, ა? ალბათ დამხვდება. აა, მივალ ახლა, მივალ. აუ, როგორ აფეთქდა ბიჭო, როგორ? ეს რა მომივიდა? აუ, ჩონჩხები გამოვიდა. ზომბები გამოვიდა. ყველა მტრები გამოვიდნენ გარეთ. ეჰე! აბა თუ დამეწევით. დამეწევია ნაპარა იქნება. აქ ახლა იმდენი ზომბები იქნება, რა ვიცი. იქაც ალბათ კრიპერი იქნება ახლა. დამალული სადღაც. და მელოდება რომ мама ფეთქოს. შუაში არ უნდა ჩახტეო, აგერ მიხსნიან ახლა. ოპა. აი შეხედეთ, გამზადებულები არიან უკვე. უკვე ადგილზე არიან. ეს რაღაც სუპერ ზომბია, ახალი ზომბია? ზომბის ახალი სახეობა. მოდი ბიჭო, ცურვა, იცი? ოპა! ვიღაცამ გამმარტყა მაგრად. მაგრამ არა უშავს. ოპა, აქაც ზომბია. აი ეხლა მეყოლე ვარდივით. ეხლა მეყოლე ვარდივით. დედა რა გავქნა? დედაია რა გავქნა? ის წითელი რა არის იქ? იქნება აქ დავიმალო. არა, აქ დამინახავენ. ოხო, რა მხელაობა. ვაიმე, აქ ზომბებია. გათენდი, დროზე გათენდი. რა აღარ თენდება? აუ არა, ამ ადგილს მაინც არ მივატოვებ, კრიპერი მომსდევს. მოიცა, გეხვეწები, არა მაფეთქო, კრიპერ ბიძია. ოჰოი და, ნაინაი და, ვასარაიდა, ვარაიდა. ა, დაიცა, ადრე ვიცოდი ერთი მუღამი. ა, მოდი შენ, მოდი კრიპერ. მოდი აქ. მოდი.
როგორც კი დაიწყებს ახლა გაბერვას მე აპა ვაი ეს ვინ იყო? აა კაქტუსი იყო? აა აქ კაი ადგილია. აქ მე დავბრუნდები თუ არ მომკლეს ფანამდე. მეგობრებო, რა ბრძოლაში ვარ ხომ ხედავთ? აი როგორი სტრიმია დაძაბული. მიდი გათენდე, ოღონ გათენდეს. მანამდე აი იქ მივალ. იმედია იქ არის სოფელი და ვიღაც გადამარჩენს. დასაწოლი ადგილიც იქნება კონდეთ და მე დავიძინებ იქ დავისვენებ. აუ რამბავი აქაც ზომბები. იმედია ზომბები არ ფეთქდება. ახალი სახეობა არ არის ზომბების. ობა. არ წახვიდე არედამტო შენი სუნთქვა შემთვის ყოლიფერია ზომბებო. აჰეი, ვაიმე, ეს ვინა, ვაი კაქტუსი. ვაი, საიდან ვინმე სროულება ვეღარ გავიგებ რაფერი. აი და, ვასარაიდა, ვარაიდა, რაიდა, ისე უნდა გავიდე აქედან. ეჰეი, რა კარგი ყვავილებია. აუ, кайსუნი აქვს, წავიღებ ამას. ეჰეი, მომზდებს ვიღაც. არა, შორს მაინც არ წავა. აქედან მე შორს წამსვლელი არ ვარ, მეგობრებო. უ, რა კაი ადგილია აქ. შო? кай, დაიცა. მე მგონი ჯობია აქ დავიმალო ახლა მე. აქ დავიმალები. მოიცა? ზემოთ ეს გავაკეთოთ, მაგრამ ახლა ვერაფერს ვეღარ ვხედავ. არა, ასეთ ლა არ მაწყობს, მაგრამ არაუშავს. სამტრედიაც შავ კურს უშავს. ოვა. რა ვიცი, ვიული აქ ახლა ასედა დაველოდები. იმედია კრიპერი არ მომა და არ ბეთქავს ზემოდან, თავში. ვინც ხავ დამცინის ზემოდან? მოიცა, იქნება აქეთ გავიდე. ვა, მაპატიეთ. ვინ იყო ეს? გამარჯობა. ოპა! ისრიანი კაცი დგას მელოდება იქ. მოიცა, მაშინ აქეთ გავთხრი ახლა. სადაც არ უნდა გათხარო, ყველგან უნდა გათხარო, ხო მეგობრებო? იქნება და რაღაცას მივაგნა. ტადან. აუ, რამდენი ურჩხული დამზდევს მეგობრებო? ისე ნახევარი თამაში ახლა დაბნელებული არის, ხო? აღარ ჩანს არაფერი. ახლა გამოჩნდა. ოპა! აი, ახლა უნდა გავეკანო მაგრა. ოპა, საჩავარდე. მაგდენი ვეღარ განსაზღვრე. აა, იძახეთ ახლა. აა, ოპა, კრიპერი მომაკითხა. კრიპერმა მომაკითხა. თუ ვინა ის? ვაიმე, დედა. რა ისრები აქვს იმას ასეთი? იქ რომ მივიდე, ვერ გადავრჩები ვითომ. გათენდი ბიჭო, აღარ გათენდა. აა. აკა რაფრის შექნა შემიძლია? რა ის შექნა ბიჭო? თუ გადავრჩე ხა? კვახ. აუ არ დამარჭო საჯდომზე. ე ბიჭო გამიშვით. აქ შესასვლელი სადა? ო, გამარჯობათ ბიჭებო, მაპატიეთ. არ შეგაწუხებთ. აი. აი. აუ რა ხდება? აუ დამკლა გოჭივით. ბიჭო კიდე ღამეა? აღარ გათენდება ამ თამაში თუ რა ხდება? ისევ ლავასთან მივალ. აქ განათებულია პატარა. და იმედი აქ არავინ არ მომაკითხავს. ზომბები კი დადიან, მაგრამ მე ვითომ არ ვარ აქ. მე არ ვარ. მოიცა? მე მოვიფიქრე ხა კაი რაღაც. სანამ მოვა ვინმე? მე აქ ახლა ავიშენე პაწაწუნას სახს. და ვიქნები ამ პაწაწუნას სახში. აქ რა არის? იმედია ლავა არა ქვემოთ. არა. აქედან გამომდინარე ავიშენებ პაწაწუნტელას სახს. ზემოდან ხარ ჩამოხტება ვინმე? ნინზა თუნდაც. გადი ეკად ვიდა. აი ასე გავაკეთოთ. და მთავარია ზემოთ გადავხუროთ. ოპა! ვახ. ეგია ბიჭო ზემოთ. აი ეგია ზემოთ. ოპა, მეტი აღარ მაქვს. მე მგონი ვიღაცა მოდის ჩემთან სტუმრად. ოპა, აიდა, ჰოიდაა. ლავაში ჩავარდი მეგობრებო. მაპატიეთ, დიდი ბოდიშე.
Čem aš je nebol starší mi vali sel? A? Chlave, me gobre bo. Chlave, kola perik neba. Zombinio, manam de verdami na haus. Didi me dima psami se. Araušos, midi. Ertit, stop vse. Gavetit. Vse. Ехла чавиде чем супер сахши. Да вицкот мушаоба, ехла мეგობრებო. Шевидет ак. Гавакетот ехла. Ай, эс мეგობრებო. Да ме гавемгзавреби ик унда вибрзола. Ауцилвебрат, ауцилвебрат. Исе ар давтовеп ме ам сакмес ро ар вибрзоло им зомбептан. Ту ар гатенда манамде? Ки батона. Ки батони. Опа. Джохеви, рад шейзеба мети, беври. Esenitz guinda, opa, ez ase ikos, ez agertaudot, ekhlaki megobrebo gamoidet da, ez dauzvatak, shevidet, da davitskot ekhla chuen craftingi. Nu, pirvel rikshi gavaketot ez dakvchirdeba autsivleblat, khom asea megobrebo, me mgoni artsdebi. Aseve khmali dakvchirdeba autsivleblat, super khmali, magram me mgoni ekhla arastorat moviketse, radgan ai... ამით გაკეთებული ხმალი ბევრად აჯობებს ჩემი აზრით. მაგარი ნიჭიერი ვარ. მიდი. ოპა, აი ასე. ეხლა ვიღოთ ეს ჯოხი. და ამით გავაკეთოთ აი ეს. აი უკვე ორი ხმალიც გვაქვს. კიდე რა გვინდა? კიდე გვინდა. ქუც ვერ გავაკეთებთ ასე? არა. Adret sarket tebo da magram saiden mobitane ar vitsi. Pam pam pam. Aha. Tansas malebs ver vamzadebt, imas ver vamzadebt, amas ver vamzadebt. Kargit. Es avigot. Da memgoni druaris gavemgzavrot, kho? Oh, gatanebula manamde. Ay, ekhla agar meshini aravis, gamodi zombebo. Sada kha tken. გამოდი დროზე, ახლა მოგცხებთ თავში, აი ასე უნდა გიფხათ. რო ვარ გადავხდინ და ინახე. ჩემი თავის გამიკვირდა, მეგობრებო. ადრე ასეთი მაგარი ნახტომები მე არ მქონდა. მოიცა გავეკანო აქედან. ობა! ეჰუ! ვახ, ფეხი. არაუშავს, გადავრჩით, მეგობრებო, რაც თავარია, გადავრჩით. მივალ ხო, მეგობრებო, მე ახლა იქ და ძალიან მაინტერესებს ჩემი იარაღები და რაღაცეები თუ დამხდება. ეხლა კი მაქვს უკვე უფრო მეტი იარაღი ჩემი აზრით და რაღაცეები. მაგრამ იქაც ეს რა არის? რა დაცურავს აქ? ეს თევზია? ეი! მოდი აქ. მოდი თაკ. კაი, მე ვითევზავებ ერთი და მე ვიტყვი ამ ხელა თევზი დავიჭირე მეგობრებო. აი ამ ხელა თევზი. ეს ზომბებია? ეი, მოდი აქ ბიჭო. შენ ვის დაეჯახე, ა? ვის დაეჯახე, ბიჭო? მოდი შენც აქ. აა, ნახტომში დაგარტყამ. აიო, კიდე ერთხელ ნახტომში. ოდა. აი ასე, ნახტომში დარტყმები დავამუღამე. შენობასთან მიდიო, აჰა, მისტერ განგსტერი გამოჩნდა, ჩვენი მოდერატორი. როგორ ახარ, მისტერ განგსტერ? ჩაჩიკ წეს. ეს ვინა? შენ რა გინდა ვიძია? შენ ვის დაეკარგე ვიძია? დაეკარგე ვინმე ეს? ვიღაცას დაეკარგე ეს პატარა. იმედია მივალ ახლა დანიშნულების ადგილამდე. აჰა. მოდით ბიჭო, მოდით თქვენ. ეი, კრიპერა. მოდი აქ. მოდი. ჰე, ბეთკე. აი, რა შემაშინა ბიჭო? მაგრა შემეშინდა. დაამუღამეთ, მეგობრებო, ეს ჩემი მუღამი არის. ადრე ძველ მაინკრაფტს როდესაც ვთამაშობდი. აბა? აქ მომკალეთ, ხო? აუ, რამ სიმაღლე ყოფილა. კაი, ეხლა უნდა მოვიფიქრო როგორ ვინ აქ? ვინმეა? ვინმე არის? რომელი ხარ? რა ვიცი, არავინ არ იღებს ხმას და კაიგი, ახლა რომელია? აბა. აქ ჩასვლა როგორ უნდა შევძლო? მოიცა ნელა. არიჩქარო, მეგობარო, არიჩქარო, ნელა ჩავიდე ჩვენ. ჩვენ ხო ნიჭიერები ვართ, სუპერ ნიჭიერები ვართ. და ჩავალთ ახლა ნელა. აი ასე. ნახეთ, რამდენი რაღაცაებია თან.
კრაფტინგისთვის გამოგვადგება ეს ყველაფერი. კაი, კაი, კაი. ა, ნახეთ, მეგობრებო. მოიცა, ჩავიხედო იქ. აჰა. საინტერესო, საინტერესო. აი, ქვემოთ რაღაცეები არის. ჩემი ლეველებიც არის, თუ არ ვცდები. ჩემი ლეველები, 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 ლეველები. აჰა. მოიცა, მოიცა. ეს ქვიშა. მოიცა, ისე ადრე ქვიშა არიდებოდა, ეხლაც არიდება. თავში კინაღამ დავაჭედე ვიღაცას. ნანაი, ოპა. ვაჰ, ბიჭო, კინაღამ არ გადავარდი? მოდი, აი ასე ნელ-ნელა ჩავიდეთ. აი ასე, მეგობრებო, ხედავთ? ტექნიკა, ტექნიკა, თუ არა? რავა, ვერ იზამთ თქვენ? რავა, ვერ იზამთ. ასე გავიხედოთ, ეხლა გავიხედოთ, გავიხედოთ. გავიხედეთ და რა შევხედეთ? ობა, ობა, ობა. აი ასე, მაინც დავიზღვიოთ თავი, რა იცი რა ხდება. ეხლა იმასთან მინდა რომ მივიდე, ის რკინა რომ მოვიპოვო, მეგობრებო. ის სულკი გამოგვადგება ჩვენ, ჰა? რა სიტყვით? მაინც არ მოუცილდი, აი ხო ხედავთ, ჰა? როგორ ვიბრძოლე და მაინც მოვაღწია ამ ადგილამდე. აი ასე. ამით მე მგონი ვერც მოვიპოვებ, თუ მოვიპოვებ. აი, ტყილა თუ ვანგრევ? ე, ტყილა დამინგრევია. კაი, არა უშავს, არა უშავს. ოპა. აკრო ჩავხდე, ოპ. კარგია. მე მგონი კარგია, მეგობრებო, მაგრამ ჩემი აქ ვერაფერი ვერ ვიპოვე საერთოდ. და ვიღაც ხმაურობს აქ ძან. მე მგონი აქ ზომბებია სადღაც. მაგრამ ჯეჯერობით მე ვერ ხედავ აქ ვერსად ზომბებს. კარგით, მეგობრებო, ეს დავდგოთ, დავდგათ, დავდგათ და დან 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 დან. აქ ბლომად გვაქვს ჩვენ ქვა, მეგობრებო, და მოვიპოვოთ ეს ქვა, რომ გავიკეთოთ მაგარი იარაღები. ერთი წუთი. აი ასე გავაკეთოთ. ამით უფრო მოვიპოვებ კაი რაღაცებს. ეს საერთოდ აღარ მინდა. მოდით კიდევ, კიდევ, კიდევ. კაი, იყოს. პარემ დავხარჯოთ ეს ბოლომდე. მაგრამ აქ რაღაც ყუთები იყო მაშინ, ა? გახსოვთ თქვენ? მე რო ჩამოხდე, უფრო სწორად რო ჩამოვარდე, მაშინ ვიპოვე აქ რაღაც. ეს რა ქვია, ყუთები იყო, მეგობრებო, სადაც რაღაცები გველოდებოდა. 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 არა, სიმღერის დრო ეხლა აშკარად არ არის. უბრალოდ რაღაც წავედი სიმღერაში. ნამ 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 ნამ. ეს დავანგრიოთ. კაი. აკ. საღაციდან ისმის ხმები, მეგობრებო. სადღაც არის ვიღაც. არა, სადღაც რო ვიღაც იქნება ეს აშკარაა, მაგრამ აი ეხლა, მეგობრებო, უნდა გავაკეთო ასეთი რაღაც. ძალიან საინტერესო რაღაცას ვაპირებ და ისწავლეთ ჩემგან რა. აი, შეხედეთ. ეხლა მე ავდივარ ზემოთ. აბა, სადა აღმოჩნდები, თუ იცით? ოპა. ზომბის ხმა მესმის საღაცდა. არა უშავს? შა? ამოვედით. აი ასე. ჩვენი ყუთები ვერ ვიპოვეთ, ტყილა ვიბრძოლეთ ამდენი. აქედან გამომდინარე, თავიდან უნდა მოვიპოვო აი ესენი და ყველაფერს მოვიპოვებ თავიდან. არა უშავს. ყველაფერი გამოგვივა ჩვენ, მეგობრებო. ანდა იმდენი პური მქონდა ნაპოვნი, რა ვიცი. იმენა ფერმა იქნებოდა მაგარი და თან მშიერიც არ იქნებოდა ფერმერი. რისი ხმარი? იგუდება ვიღაცა, მე მგონი. ბევრი ჩაი მოუვიდა, ან პირი დაეწვა. ნანინანინანინა. სერვერი, სერვერი. მეგობრებო, დაწერეთ, აბა რა სერვერები გაქვთ? მომწერეთ სერვერის IP და პორტი და შემდეგ მე
ნახავ რა, თუ მომეწონება აუცილებლად გადავიღებ. ოპა. ეს ფუტკრებია? ჩემ დროს ესენიც არისო. მოდი ბიჭო. ეს ფუტკარი იკმინება? ეი ბიჭო, მომაცილეთ. სადა? სადა ხარ? მოდი აქ. აუ კლავს გონე. ეი ბიჭო, წყალი, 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 წყალი. ვი დამანებეთ თავი კაც. ფუტკარი არა ეგე. არ მინდა არ ფუტკარი და არაფერი. არ მეკვინა ბიჭო. ვე! სადგარ მიხარ? შოდეთ. ამაც რავარი სერბილი უსწავლიათ. ამან არაფერი არ დამიტოვა? კაკაშკები დამიტოვა მარტო. კაი. ნაჯახი არ გვაქვს. აქედან გამომდინარე, ნაჯახიც მაქვს გასაკეთებელი. ერთი წუთი მეგობრებო, უცებ ახლა ნაჯახს დავამზადებ, აგერ ჩავაკრაფტინგებ უცებ. ხო იცით მე რა როგორი კრაფტერი ვარ? სუპერ კრაფტერას მე ძახდნენ ადრე. აი ასე, ეს ასე შევქნათ და აი ასე. კარგი, სუპერ კრაფტერი დაასრულა თავისი მოღვაწეობა და დავიწყოთ ახლა მოვიპოვოთ ძალიან ბევრი ხეები. უკვე ვიზრუნოთ სახლის აშენებაზე, მეგობრებო. ფიცრების სახლის აშენებას ვაპირებ, სადღაც წყლის პირას. ძალიან ისეთი ლამაზი სახლის აშენება მინდა. ну албат უკვე იცით ხო თუ როგორი ლამაზი იქნება ой да ой да дай да ранина ранина ეს ასე ესეც მოვიპოვოთ რა შეიძლება ბევრი ხე გვინდა ბევრი ხე მიყვარს რა აი გადარჩენაზე თამაში არის ძალიან ისეთი მუღამიანი ხო ხედავთ აი თამაშობ ძალიან ისე მაინტერესებს რა მოხდება შემდეგ გადავრჩები არ გადავრჩები ოპა გადარჩენაზე დავიწყე საუბარი და კინაღამ ჩონჩხმა მომკრა მაგრამ ვინ მოკლავს ბიჭო რა მოკლავს ჩვენ რა მოკლავს აჰა აი ასე აქ რაღაც საინ უჰუ ჯექპოტი მოიგეთ მეგობრებო აი ახლა ავიღოთ ძალიან კარგი არ კინა მოვიპოვეთ ჩირაღდანისთვის აგერ ნახშირი მოვიპოვოთ ბევრი ჩირაღდნები გავაკეთოთ და იმენა სახლი გვექნება ისეთი არც ერთი ჩონჩხი და ეს არ მოგვეკარება რა კრიპერი ყველაფერი მოვიპოვოთ რა რა შეიძლება ყველაფერი ძალიან ბევრი ნახშირი მინდა აი ძალიან ძალიან ნახშირი როგორი ხარჯავა იცით მეგობრებო აი არ იცით ხო ოხო ხოი და ლავის ხმა მესმის, მე მგონი სადღაც ახლოში აქ ლავა არის. კარგით. გავედით ახლა ჩვენ მეგობრებო, ზემოთ ავიდეთ, უკვე ღამდება როგორც ხედავ და აქედან გამომდინარე ვიზრუნოთ უკვე სახლის აშენებაზე. სახლი ავაშენოთ სადღაც ლამაზ ადგილზე. ნაჯახსადა. ясе. Каргит. Опа, криперიც გამოჩთა. Дрозе, дрозе, дрозе. Эхла дрозе უნდა ფიცრები მინდა, ძალიან ბევრი ფიცრები მინდა, ძალიან, ძალიან. ესეც მოვიპოვოთ, ასე, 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 რა შეიძლება ბევრი, ბევრი. აჰა, всё. Да давицот эхла ჯერ პატარა სახლი გავაკეთოთ, რომ უბრალოდ ღამე გავათენოთ და შემდეგ ვნახოთ რა იქნება. ძალიან მაგარი დიზაინით ვაკეთებ. ისწავლეთ მეგობრებო, ეს არის სუპერ დიზაინი შოთა ბლოგერისგან. ასეთი დიზაინი თქვენ მეც ვერსად ვერ ნახავთ ასეთ დიზაინს. ეს ახლა ზედმეტი მომივიდა, მაგრამ არაუშავს. ავიშანოთ სახლი, აი ასე, ასე, ასე. ახლა მინდა აი აქ ერთი. ოპა, ოპა! მოვიდა, მოვიდა, ბიჭო. შენ ბიჭო როგორ ამოხტე აქ? აქ ახლა სახურავს ისეც გავაკეთებ. ვერც ერთი ვეღარ ამოხტებით. გადი იქეთ, გადი, გადი იქეთ. ციცხა. всё. აი ახლა ვეღარ ამოხტებით აქ. მაგრამ მე ვეღარ ვხედავ აქ უკვე ვერაფერს. ძალიან სიბნელია, მაგრამ გადავრჩებით, გადავრჩებით მეგობრებო, ყველაფერი კარგად იქნება. არინევრულოთ, რაც თავარია, ყველაფერი კარგად იქნება. ოპა, ზომბიც მოგვადგა. მაგრამ ჩვენ არ გვეშინია ზომბების.
გავაკეთოთ ახლა ჯოხები, ერთი წუთი, აი ასე ჯოხი ავიღოთ, ახლა ნახშირი დავადოთ და გავანათოთ, გავანათოთ ჩვენი დუნია. აი. აჰა, მოდით ახლა, მობძანდით. მობძანდით ვისაც გინდათ. სტუმარ მასპინძელი, მე ვიქნები. გაგისტუმრებთ, სადაც გაგეხარდებათ. აი, აბანინგანგინგანგინგანგი. ეს ავიღოთ. ეს ასე. ბევრი ჩილახტანი გვინდა. ბევრი. ესენიც ასე გავამზადოთ. რა იცი, აი, რაში გამოგვადგება, აი, ხო არ იცით, მეგობრებო. მეც არ ვიცი მასე და აი, იმიტომ ვამზადებ. ესეც ასე. შა. და ახლა გაგიმხელთ, მეგობრებო, თუ რატო დავამზადე ამდენი. ხო გაინტერესებდათ ყველას. რატო დავამზადე და აი, ნახეთ ახლა რას ვიზა მე. ტყილა ახლა დრო არ ვარ დავკარგოთ. ჩვენ ახლა ჩავიდეთ აი აგერ. მიწის ქვეშ. დავათვალიეროთ, იქნება და რამეს დავადგეთ მაგარს. ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ხედავ მაგარს, მაგრამ მაიც. ახეთაც არაფერი არ ჩანს. ერთი ჩირაღდანი აგერ დავაყენოთ და გავაგრძელოთ ჩვენი სვლა ქვემოთ. აი, აი, ვიპოვეთ რკინა თუ რაც არის, ვიპოვეთ აგერ. მოვიპოვოთ ეს. ყველაფერი გამოგვადგება. დარწმუნებული ვარ, მეგობრებო, ყველაფერი გამოგვადგება ჩვენ. ხო. აკაც ახლა ავანთოთ ერთი და გავაგრძელოთ ჩვენი სვლა. აქეთ რა არის? აქეთაც გავიხედოთ, გამოვიხედოთ, არაფერი არა. აქეთ მე მგონი ძალიან იმათ ჩავდივართ უკვე ღრმად ჩვენ და რაღაცას დავადგებით. კაი, რაღაცას მივაგნებთ, მეგობრებო, დარწმუნებული ვარ. რა ვიცი, ან ჩავარდებით სადღაც. საიდანაც ვეღარ ამოვალთ. ხო? ჩვენი სახლის სახურავი ჩანს ეგერ. ზომბის ხმა ისმის, ანუ სადღაც უკვე ლავაც იქნება სადღაც. ახლოში, ახლოში ვხედავ, უკვე, უკვე. არა, ჯერჯერობით არაფერი საჩვენო არა. მოვიპოვოთ ესენი? არაფერი არ დავტოვოთ, აი როგორაც გითხარით, მეგობრებო, ყველაფერს მოვხიკავ აბსოლუტურად. ყველაფერი გვინდა. აქ ავანთოთ, რომ თქვენ დაინახოთ. ვახ. მაგრათ ავანთე ახლა მე. აი ასე და გავაგრძელოთ ჩასვლა ქვემოთ. არ ჩახვიდო, მეუბნება აგერ ჩემი მოდერატორი. რატო, მეგობარო, რატო? იქნება და კაი რამეს მივაგნებ იქ, ა? მოიცა, ავანთოთ ეს, ჩავიდეთ. ოპა. მე მგონი სიცოცხლე მაკდება, ამიტომ ზომბი რო ჭამო არა? სად გამოგვადგა, ხედავ, ზომბი. აბა, ჩავიხედოთ რა არის იქ. რა არის, ბიჭო, არ გაგვიმართლა მე მგონი. რაღაც ვერაფერს ვერ მივაგენით ისაც. გავიხედოთ იქეთ. ავანთოთ. აკაც. კაი ბატონი. ბატონი ჩემო, ავანთოთ. ალბათ ლავა იქნება სულ ბოლოში. ოპა. აქეთ უკვე რაღაც საინტერესო ჩანს. მოიცა, ავანთო აქ. რომ თქვენ დაინახოთ, მეგობრებო, ყველაფერი თუ რამე საინტერესო მოხდება აქ. ვახ. დაიცა, მე ახლა ზემოთ ვარ ასასვლელი. პატარა საქმე მაქვს. თუ აქვე გავაკეთებ ახლა აი ამას დასგას. დავამზადოთ აქვე დასგა და აქ მე მინდა ემის წერაქვის დამზადება. წერაქვი, ისე ბევრი დაგჭირდება წერაქვი, ამიტომ ორი ცალი მაინც გქონდეს, რა იცი რა ხდება. ეს აგერ დავდოთ, ეს უკვე გამოილევა მალე და
ესენი დავაბრუნოთ აქ. კარგით, მეგობრებო, კარგით. ჯერჯერობით არაფერი არაა, ხო? მაგრამ მე მგონი ლავა იქნება აქ სადღაც ახლოში. რაღაც გული მიგზნაps. დაუდოთ ყურე. არა. აკეთ. არა. ხوار გათენებულა ის ზემოთ, ა მეგობრებო. რა სიტყვი თქვენ? ხوار ავიდეთ, მე მგონი არ გაგვიმართლა სამწუხაროდ. ა და რამე ისეთი საინტერესო ჩვენთვის ვერ ვიპოვეთ. და უნდა ავიდეთ ახლა ზემოთ. ზემოთ ავიდეთ. სულ მაღლა და მაღლა. კარგი, დავიწყოთ, დავიწყოთ ახლა ჩვენ ასვლა. დავიწყოთ. აი ასე. როგორაც გასწავლეთ, მეგობრებო. ასე ავდივარ ზემოთ. აი ასე. და სულ მალე ავალთ უკვე ამოვედით. ეთყობა არ გათენებულა ჯერ. ზემოთ კიდე. აი ასე, ზუსტად გვეყვა. ზუსტად, მეგობრებო, გვეყო. ახლა ჩემი ნაჯახი სად არის? აი, აქ არის. შევხედოთ ახლა ზემოთ რა ხდება. გათენებულა უკვე. ახლა ავიხედავ ზემოთ, უცებ. так. ერთი ზომბი დასეირნობს მარტო. მზე ამოდის, აქედან გამომდინარე დაიწყება, მაგრამ მე არ ვაცლი ამას დაწვას. კრიპერი ეგერ ბანაობს თავისთვის. მიდი, ბეთქე. ბეთქე შენ რო იცი? მიდი ბეთქე, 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 ბეთქე. ე, რატო არ ბეთქე? აჰა. კარგია, ბეთქა. და ვერც ვერაფერი ვერ აღმოვაჩინეთ. წვიმა დაიწყო, წვიმა. აუ, წვიმა ძალიან ცუდია, მაგრამ მომიწევს წვიმაში მუშაობა ახლა, მეგობრებო. რა ვქნა? დავანგრიოთ ჩვენი აშენებული სახლი და ცოტა მოვიფიქროთ ახლა მაგარი დიზაინი, მეგობრებო. ძალიან მაგარ დიზაინს მოვიფიქრებ ახლა მე. გავაკეთოთ სახლი ცოტა სიმაღლეზე. მე ვფიქრობ ძალიან კარგი იქნება თუ სიმაღლეზე გავაკეთებთ სახლს. ავიღოთ რა შეიძლება მეტი ფიცარი. შემდეგ კიბეს გავაკეთებ, შემდეგ კარებს. Ну, მოკლედ ძალიან მაგარი სახლი იქნება ჩემი აზრით. და მზად იყავით, რა, მზად იყავით. ვიცი რომ მოგეწონებათ თქვენს მეგობრებო ეს სახლი. აი ასე. შოთა ინვენტარი რო არ ეკარკოს გამა და აჰა. ხო, ანუ ინვენტარი რო არ დაიკარგოს, რაღაც კომანდა დაწერეო, მაგრამ არა, მეგობარო, მე კომანდებით თამაში იმდანაც არ აქვს მუღამი. და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მადლობა შენ, Mr. Gangster, ამ რჩევისთვის, მაგრამ მე მაინც გავაგრძელებ, აი ასე, გადარჩენა. თუ ქვია გადარჩენა, მართლა ვითამაშოთ გადარჩენაზე, მეგობრებო, და თან ავაშენოთ რაღაც. გავაკეთოთ მაგარი რაღაც. მოკლედ, ავიღოთ ახლა რაღაც ისეთი წერტილი, კაი წერტილი, საიდანაც დავიწყებ აშენებას. პირველ რიგში ახლა უნდა ავიდეთ ზემოთ. ისეთ ადგილზე მინდა რომ ავაშენო, რომ იქედან უყურებდე ყველაფერს. ცოტა შეიძლება კიდე ავწია. მერე კიბეებს გავაკეთებ. აი ასე. კი, აქედან უკვე ჩანს ყველაფერი და შეიძლება რა, მერე მისიებზე გასვლა და რაღაცეების გაკეთება. დავიწყოთ ახლა, მეგობრებო, აშენება. აი ასე. ასე, ასე. იატაკი უკვე თითქმის მზად არის, მეგობრებო, და მე მგონი ძალიან კარგი უნდა გამოგვივიდეს. კრიჭინავს, როგორც ნაღდი იატაკი, აკრიჭინდა ჩვენი იატაკიც. აქ ახლა ზომბები ვერ მოგწდება, ხომ ასია? მარტივად გადავრჩებით. ახლა წვიმაში კი მართალია დავსველდით და იმედია არ გავცივდებით, თუმცა არ უნდა გავცივდეთ, რა ვიცი.
კორონავირუსიც ვერ მოგწდება აქ. ვაგრძელებთ, მეგობრებო, ვაგრძელებთ. რა ვიცი, გავადიდო კიდო, მეგობრებო, აი დაწერეთ, აბა ჩატში ახლა, აი გელოდებით, ველოდები თქვენს კომენტარებს, გავადიდო თუ არა. თუ მერე კიდე დავაშენო მეორე სართული, მეგობრებო. ამოდიან ხოლმე ზომბებიო ზემოთ. ხო, ძან ზევითაო, არაო, მალე გამოვაო. რაო, 1:17 მალე გამოვაო. საინტერესოა. საინტერესოა, მალე თუ გამოვაო. კაი. აკაც, აი დავამატებ კიდე ერთსაც და всё, მერე უკვე დავიწყებ სახურავის გაკეთებას. კედლები გავაკეთოთ, მეგობრებო. ქვიშა მოვიპოვე. ისე ის ქვები მაქვს, ხო? ქვები. კი. ქვები მაქვს. მოდით ახლა ჩვენ დასგა დავდგათ აქ. ორი დასგა მაქვს, რა თქმა ისე ორი დასგა, მაგრამ იყოს. ოჯახში ყველაფერი გამოსადეგარია. აი ადგილზე დავდგი მეც. ძალიან მაგარ ადგილზე დავდგე. სადღაც აქ დავდებ, თან მაგარი ხედია. აუ, გადამივარდა დასგა. Ну, араушос, араушос მეორე მიტო გავაკეთე. რომ დავკარგო ის, აგერ მეორე იქნება. ნამ, გავაკეთოთ ახლა ჩვენ პეჩი გავაკეთოთ, მეგობრებო. ცოტასაც, ცოტას გავთფებით. აგერ დაუდგათ ეს. ან ნელ-ნელა უკვე სახს ემგვანება ჩვენი ეს ადგილი. ეს ავიღოთ. აჰა. მაგრამ რატო წვავ ამას? რატო დავწვი ახლა? ან ალბათ ნახშერისთვის, ხო? კაი, მოკლედ ეს დაიწובה, მანამდე გავაგზელებ ახლა მე აშენებას, სახლის შენებას რაუნდა. აი ასე. და ასე. კარგით, გადავხედოთ, სილა მაქვს, არ მაქვს სილა. და მე მჭირდება ახლა სილა. სილა მჭირდება, გესმით თქვენ? გესმით? არ გესმით. კაი, კიბე. კიბე გვინდა, კიბე. გავაკეთოთ, აი კიბის გაკეთება აღარც მახსოვს, მეგობრებო, როგორ იყო? დაიცა. არა. მე მგონი ჯოხები მჭირდება, ხო მასია, ხო. ჯოხები. აი ასე, ავიღოთ ეს ჯოხები, ასე. და თუ არ ვცდები, აი რაღაც ეგეთი რაღაც იწყობა და გამოდის კიბე. კი. კიბე მზად არის. გავაკეთოთ ახლა აი ეს ასე. კიდევ კიბე, რაც შეიძლება ბევრი დამჭირდება აქ კიბე. მე ისე ვატყობ, რომ მართლაც ზან ისეთ ადგილზე გავაკეთე მე ეს სახლი, რომ კიბე ძალიან ბევრი იქნება საჭირო. აი ასე. ხის მასალაც დავხარჯე, აქედან გამომდინარე უნდა ჩავიდე და უნდა მოვიპოვო ახლა ხის მასალა. კაი. აკასე და აკასე. აი, ზუსტად გამოვთვალე, მეგობრებო. კარგით. ეხლა ვაკეთებთ ასეთ რაღაცას. ეხლა მე უნდა დაუმიზნო როგორმე და უნდა ჩავხტე იმ წყალში, რომ გადავრჩე. მაგრამ თუ რამე მოხდა, მეგობრებო, აი, გავაკეთებ აქ ასეთ რაღაცას, რომ მარტივად შემდეგ მივაგნო ამ ადგილს, თუ ვერ ჩავხტი ზუსტად. აბა 1, 2 და 3. ოჰუ, ოხ! ბიჭო. აუ, ეს რა მომივიდა, ბიჭო? როგორ მოუკტე ასე? აუ, ეხლა არ გინდა იმ ადგილის მიგნება, მეგობრებო. აუ, რა მომივიდა ეს? რა უაზროდ მოუკტე? რატო ვერ გავთვალე ეხლა? ოხ! ოპა. ეს მოვიპოვოთ. კარგი, სადღაც აქეთ არის ხო ჩვენი სახლი? ეი. მოდი აქ, გაბრაზებული ვარ ახლა. დაგწყვიტავთ. სად იყო ეს სახლი? მეგობრებო. სად იყო ჩემი სახლი? ახალი აშენებული სახლი. აუ, რა სახლი დამეკარგა. ა, იეჰეი. ეგერ არის ჩემი სახლი. მეგობრებო, ხედავთ? აი რა ჭკვიანი ვარ მაინც, აი იმ ადგილს რომ მივაგენი.
თან აგერ ახლა ქვიშას მოვიპოვებ, ამ სილას ქვიშას. და მინას დავამზადებ, ძალიან ბევრი მინა მექნება. ხეც უნდა მოვიპოვო და რაღაც გამოგვივა. ხომ არიცით, მეგობრებო, იქ ახლა ჩემი ნიფტები დამხვდება? რატო წვიმს ყოველ წუთში? რა არის, რა მინდებია ამ Minecraft-ში? იმდენი ხანი არ მითამაშია, ამინდიც ატირდა. აგერ რა, როგორ თამაშობო რა? მოგწონთ, მეგობრებო? იმედია მოგწონთ. ჩემი ნიფტები არის, მეგობრებო, გამიმართლა, აი ძალიან გამიმართლა ნაღდად. აი ნაღდად, ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს ყველაფერი მე აქ დამხვდა. და წყალმა არ წაიღო ეს ჩემი ნაშრომი, ნაწვალევი. აჰა. ეს მოვიპოვოთ. ესენიც მოვიპოვოთ. კიბე. ეს არის ჩემთვის თავარი. ეხლა რომ მე სახში დავბრუნდე უვნებელი. აუ რა უკუღმა ამიშენებია სახლი, მაგრამ არა უშავს, მე რა გაფართოვება ხო შეიძლება. ეხლა ჩემი ნაჯახი მქონდა აი აქ. მოვიპოვოთ ხე, დაგჭირდება. აუცილებლად დაგჭირდება, ვიცი. ვიცი, რომ შენახარ კვიცი. ნანანა. რა არის? ვერ წავიკითხე კარგად, ვიღაცა რაღაცას მწერს. ვიდეოს ხარისხს დაუწია. მეთქი მე თუ მეუბნება ვინმე რამეს. ეს რა არის? ზომბია? ზომბი ცეკვავს? წყალში ბანაობს ზომბი. ჭკუმპალაობს. ჭკუმპა, ზომბი ჭკუმპალაობს. ხე მოვიპოვოთ ბევრი. აი ხე იხარჯება ყველაზე მაგრად რა Minecraft-ში, განსაკუთრებით ძალიან. სხვა თამაშებში არ ვიცი, არ მითამაშია. კარგი. Всё. თუ კიდე მოვიპოვო, ბარე მოვიპოვებ კიდევ. აჰა, იქ ტყავია. ტყავი. გვინდა ტყავი. ოპა, ზომბია. ამოდი. დროზე. კიბე, სადაა? კიბე. კიბე ხო ავიღე, ხო? აი, აქ არის. ეხლა ავიდე ზემოთ. აი ასე. ეი. გადი იქეთ, ბიჭო. ვისა, ბიჭო? ვის შოუტია ამან? დაიცა, ბიჭო, დაიცა შენ. ავიღო მე ჩემი იარაღი. მაგარი იარაღი ავიღე მეც. მოდი, ბიჭო, ვისუტე, ბიჭო. აი ასე, შენს გინდა? აჰა, შენს მიიღე. აჰა, ჩემგან. საჩუქრად. აუ, საჩავედი. კაი, ბრატიშკა, ეხლა ავიდეთ ზემოთ. ავიდეთ. ოპა. უჰუ. იმედია ვერ ამოვა. ამის იმედი მაქვს. ეს თუ ამოვიდა, მე უკვე ცუდად მექნება საქმე. ეს უნდა აი ასე უნდა გავაკეთო. და იქნება ვახციო ახლა სახლამდე. ოპა, თავარი არ ჩამოვარდა ახლა მე. ის ზომბი ამოდის, მე მგონი. ეი! უი. კინაღამ არ მომკლა? აუ! ეხლა რა გავქნა? ეს რო დავდო აქ? ეი. უჰ, რა ჭკვიანი ვარ. მეგობრებო, ხედავთ? მოდით ახლა, ამოდით. მაგრები თუ ხართ.
კარგი, ახლა უცებ მე გავაკეთებ აქ კიბეს. და შემდეგ ავალ ზემოთ. აუ, მოკლედ მაგრად გადავრჩე, აი მართლა მაგრა გადავრჩე. ეს ასე. ესენი ავიღოთ და დავამზადოთ კიბე. მე მგონი ეს მეყოფა, ხო? კი, უნდა მეყოს. აი ასე. ეს ერთი იყო მარტო დასამატებელი. ესეც მე დავდე? ეს ავიღოთ. და ესეც აღარ გვინდა. აი ასე. ავედით. არის, მეგობრებო, არის. ოპა, კიბე დავამტრიე. აუ. ეს რატო ვქენი ახლა? კაი. კიბე იყოს ასე და ისიც იყოს ჯერჯერობით. კარგი, ახლა მთავარია დავიმალოთ ჩვენ სახლში და შემდეგ გაგრძელდება უკვე. იყოს ეს ასე. დავიწყოთ ახლა ესენი აი ასე ავაშენოთ. აი ასე. ისინი იყოს გამოტოვებული. ჩემი ჩირაღნები სად არის? აი ეს იყოს აქ და აქ და აქ და აქ. ბარემ ყველგან იყოს. ავიღოთ ეს, დავანგრიოთ. მე მგონი ცოტა გამიგზელდა ახლა მე დღევანდელი სტრიმი. და იმედი არ მოგწყინდათ და იმედია საინტერესოდ ატარებთ დროს ახლა ჩემთან ერთად, როგორაც მე ვერთობი ახლა აქ. და დავიწყოთ აშენება. იქნება დავასრულო დღეს აშენება მაინც. ეს აქ დავდოთ. აქ ავიდეთ. ესენი ასე, ასე, ასე. კარგია. კარგი ხარ, კარგი. Всё. და მე მგონი ჯობია, მეგობრებო, აი ამაზე ახლა ავიდე მე და კიდევ ერთი ფენა დავადო. ხო მასია? ჯობია, ჯობია, მეგობრებო, დამიჯერეთ, მართლა ჯობია. დღეს კიდევ იქნება სტრიმი, მეკითხებიან. სავარაუდოდ არა, მეგობარო, იმედებს გაგიცრუებ, სავარაუდოდ, მაგრამ აი ასეა რა. უბრალოდ ძალიან გვიანი არის. და აღარ გამოვა, აღარ გამოვა, რადგან ყველას გვეძინება, ყველა ადამიანები ვართ, შოთა ვლოგერის გარდა, მაგრამ მეც ადამიანი ვარ. ნა, ეს დავამტრიოთ. ესეც დავამტრიოთ. და ესეც დავამტრიოთ ახლა. სად არის ეს ნაჯახი? სად? ეტყობა, ცოტა იყო და გამოილია. დაანგრიე, ბიჭო, დროზე. აი ასე. დროზე, დროზე, თუ არა მოვიდა ჟოზე. აჰა. აი. ესეც, მეგობრებო, დროებითი სახლი და იმედია ყველაფერი კარგად იქნება და ჩვენ გადავრჩებით ამაღამ. რა გვაქვს აქ? ვული გვაქვს, ეგი გვაქვს. ორი, აჰა. საწოლი არ გვაქვს სამწუხაროდ. Ну, каргит, მეგობრებო, მე მგონი, დღეისთვის სულ ეს იყო. სახლი ავაშენე, როგორაც ვაპირებდი. უბრალოდ ბევრი რაღაც გაკეთება მინდოდა კიდო, კიდევ უფრო სწორად და აი, თქვენგან ახლა ველოდები ლაიქებს თუ დააგროვებთ ძალიან ბევრ მოწონებას. მოდით ასე ვთქვათ. თუ 500 მოწონებას დააგროვებს ეს ვიდეო, აი რამდენიმე დღეში 500 მოწონება, აუცილებლად მეგობრებო იქნება ამ სტრიმის გაგრძელება. გავაკეთებ გაგრძელებას. ყველას ძალიან დიდი მადლობა თუ ბოლომდე უყურეთ, როგორც თავიდან გთხოვეთ რომ ბოლომდე გეყურებიათ. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, მეგობრებო. კოცნით, გეფერებით, თქვენი შოთა ვლოგერი, აბა დროებით.